საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ვისი რადიო მიმღების მომართული არის ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, არდაიდარდოზე. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დღეს პარასკევია. მადლობა ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს და ამსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, უამრავი სიმღერის ავტორი, შემსრულებელი, უნიჭიერესი გოგონა, ულამაზესი გოგონა ფატი ბროლაშვილი, რომელიც ყველას ძალიან უყვარს და ფიქრობ ძალიან ბევრ ადამიანს აი ახლა ჩემო ფატი გაახარებს შენი სტუმრობა ჩვენს სტუდიაში და ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. მივესალმები ჩვენს მსმენელს დიდი სიყვარულით და პატივისცემით. ესე იგი ჩვენ რამოდენიმეჯერ გადავდეთ იმ ახალი სიმღერის პრემიერა უკრაინაში ომიდან გამომდინარე და სანამ სიახლეებზე და ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, სოლიდარობა თავისთავად უკრაინას. რა თქმა უნდა, სოლიდარობა უკრაინას და მშვიდობა ყველას. და იმედი მაქვს, მალე იქნება მართლაც მშვიდობა უკრაინაში, ჩვენ საქართველოში და მთელი მსოფლიო მასშტაბით. ეს ნამდვილად საჭიროა. სადაც გინდა იყოს ყოველთვის გტკივა და მშვიდობა გვინდა რომ იყოს. კარგი, ახლა რაც შეეხება სიმღერას, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ეს გახლავთ სიმღერა დავთვრები, რომელსაც ძალიან ბევრი ნახვა აქვს უკვე ინტერნეტ სივრცეში. მილიონს ბევრი არაკია ერთ თვეში. ანუ სატელევიზიო პრემიერა შედგა და მოდი ვისაუბროთ აი ამ სიმღერაზე, სად დაპრემიერდა, სად შედგა სატელევიზიო პრემიერა, როდის დაიწერა, რასთან დაკავშირებით დაიწერა და ასე შემდეგ. სიმღერა აი ხო იცი მე ყოველთვის როგორ წერ რა, დაგეგმილად არ წერ, რაღაცნაირად წამო ვიდა ეს სიმღერა, ნუ ამ ცხოვრებიდან გამომდინარე და მაგ სიმღერაში რა ვიცი ბევრს ვიძახი რა ამ ცხოვრებიდან გამომდინარე. ესე ხო აი მეც რომ მოვისმინე თუ არა, ყარულზეც არის რაღაცა, ბევრის ბევრ სათქმელს იძახის ეს სიმღერა. ეს სიმღერა რო დაიწერა, რა თქმა უნდა ზაზა გოჩიტაშვილს მოვიკითხავდა, ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში ჩაიწერა და გაპრემიერდა სიკეთე მარტივია ამერიკო კარტოზიას გადაცემაში იყო ეგ სიმღერა. ერთი თვე არის, თვე და რაღაც დღეები ალბათ, სიმღერა საკმაოდ მოწონება დაიმსახურა და მიხარია ეს მე, იმიტომ რომ ნახობიც ბევრი აქვს და ისედაც მოთხოვნადი სიმღერა არის, ძალიან ბევრი მეკონტაქტება, იქნებ მინუსი მოგცეთ რესტორანში ითხოვენ. მე როგორც დავაკვირდი, ანუ კი თითქმის ყველა სიმღერა ძალიან მარტივად ჰიტდება ხოლმე შენს მიერ წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, მაგრამ ამ სიმღერის შემთხვევაში იგივე TikTok-ზე ძალიან მალევე რაც დაიდო ინტერნეტში და შემდეგ სატელევიზიო პრემიერა შედგა, ძალიან ლევე აიტაცა უკვე ხალხმა. აიტაცა ხალხმა. შეთაშორის TikTok-ში მე არ მქონდა ჯერ დადებული, ნუ არ ვარ ახლა TikTok-ის ძალიან იშვიათად კი მაქვს გახსნილი არხი რაღაც, მაგრამ დამიკავშირდნენ და ნუ TikTok-ზე არის ეს სიმღერა, ნუ შევედი ვნახე, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ბევრს ჰქონდა უკვე დადებული და მე მეც დავდე TikTok-ზე და ისედაც ხო გეუბნები, ძალიან ბევრი მთხოვს ამ სიმღერის მინუს, რომ უკვე მოთხოვნადი არის ტორნებში და ყველას მაგას ვეუბნებოდი, რომ მეთქი რადიოში გავაპრემიერებ და შემდეგ უკვე თავის არა და ეხლა ქართველებს ჩვენ ისე გვიყვარს кейფი და დროსტარება, რომ აი მართლაც ხო შეიძლება რომ აი ესე დავთვრეთ ეხლა აი ამ სიმღერის რომ მოვისმინეთ, გავიღვიძოთ და აღარ იყოს ომი, იყოს მშვიდობა და ყველა კარგად იყოს. ანუ ეს სიმღერა როცა შეიქმნა და დაიწერა და გაპრემიერდა, მაშინ არ იყო ომი და რა ვიცი. ფატი, აქვე მე ვიცი შენი მეუღლე, ჩვენ ყოველთვის ვკითხულობთ ხოლმე ნოტარის ჩვენი ეთერიდან, ეხაც მოვიკითხოთ, პოლონეთში იმყოფება საზღვართან და შეიძლება რაღაცა გარკვეული ინფორმაციაც გაქვს, ხო, იმიტომ რომ ძალიან ეხმარებიან ქართველი ემიგრანტები. ეხმარებიან ქართველი ემიგრანტებიც თვითონ პოლონელებიც ეხმარებიან, იმიტომ რომ ეს რა ვიცი, ვინ არ დაეხმარება რა, ესეთ ამბავს ვერ ვიგებ. ყველა ეხმარებიან და განიცდიან ძალიან რა. არ არის მაინც ახლა ეს კარგი ამბავი. კი პოლონეთში მშვიდობა, თუმცა მაინც დახმარების ხელი აქვს გაწვდილი. კი მე ვიცი ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი, ვინც პოლონეთში იმყოფება, ცდილობენ რომ საზღვარზე შეუძლიათ, კი რითიც შეუძლიათ ეხმარებიან და თვითონ აი საცხოვრებლები ფართებიც უკვე იმათთვის მზადდება, რომ გადმოიყვანონ მოსახლეობა და
ოჯახები გადმოყავთ, როგორც ვიცი მე ნოდარისგან, ოჯახები გადმოყავთ და უკრაინიდან და დახმარებას უწევენ ჩვენი ქართველები. მშვიდობა კიდევ ერთხელ უკრაინას და დღეს ჩვენ შევასრულებთ ლაივში სიმღერას, რომელსაც ითხოვს ხალხი, ძალიან უყვართ და შენ თავად აღნიშნე კიდეც, რომ არ ელოდი, რომ მსგავსი სიყვარული ექნებოდა ამ სიმღერას. არც ამ სიმღერაზე მაქსაუბარი. კი, არც ამ სიმღერაზე ვფიქრობდი. თუ გახსოვს, მეთქი ამ სიმღერა როცა შევქმენდა და იწერა, რატომღაც არ ვაპირებდი სტუდიურად ჩაწერას. მეთქი ან გავაჩუქებდი მე სხვა ვაპირებდი და მე ვიყავი ძალიან წინააღმდეგი სხვათაშორის საქმე მინდა აღნიშნო. კი, მახსოვს შენიყავი წინააღმდეგი და მითხარი რომ ეს კარგი სიმღერაა. არ გაიმეტო ეს სიმღერა სხვისთვის წადი და შენ ჩაწერე მეთქი და აი გამართლა კიდეც, იმიტომ რომ ხო არ ველოდი რა. ყოველდღიურად ითხოვენ ჩვენ ეთერში. ტელევიზიაშიც არ ვიყავი მზად და ემიგრანტისგან დარეკილი იყო იტალიიდან, რომ ეს სიმღერა შემესრულებინა, ეს ჩემთვის სურპრიზი იყო და რა ვიცი, ასე გავიტანე რა. სატელევიზიო პრემიერა იყო, ნუ რადიო პრემიერა მანამდე იყო. მანამდე იყო. და ხალხს უყვარს და ფიქრობ გაუხარდებათ ის, რომ დღეს ლაივში შევასრულებთ სწორედ სიმღერას დიდი სიყვარული. სად ვართ ხო? გავაშვათ ანუ რამე გაჩუქება ხომ არ გვინდა ამ სიმღერის, ვინმე ხომ არ გვინდა მიუძღვნათ. ეხა ამ სიმღერას ან ვისაც ეძღნება ხო, თავისთავად ვისაც დაიწერა და შეიქმნა ეს სიმღერა. რა ვიცი, მე ვუძღნია ი დღეს მაგალითად ჩემი მეგობარი, ძვირფასი მეგობარი შალვა, დაბადების დღე აქ მაგას ვაჩუქებ. მიულოცავ დაბადების დღე. მიულოცავ და ყველას მიუძღვნი ამ სიმღერას, ვისაც უყვარს, ვისაც მოსწონს. რა თქმა უნდა, ჩემს მეუღლეს მიუძღვნი დიდი სიყვარულით, პატივისცემით ყველა სიმღერა თითქმის კარგი, რა თქმა უნდა, რომელიც მაქვს. მაგას ეცნობა, მაგრამ ეს სიმღერა არ არის ნოტარიზე დაწერილი, ეს სიმღერა სხვა ადამიანზე მაქვს. ყველა შეყვარებულს, ვისაც უყვარს და მართლაც აჯობებს, რომ უფრო მეტად გვიყვარდეს ხალხს ერთმანეთში, უფრო მეტად გაუფრთხილდეთ და შესაბამისად მშვიდობაც იქნება, მე ეს ვფიქრობ. მშვიდობა იყოს და თავარი. ისევ და ისევ მინდა ახალი სიმღერის თემას დაუბრუნდეთ, ეს გახლავთ სიმღერა დავთრები, რომ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა უკვე ინტერნეტ სივრცეში და დღეს უკვე ჩვენ გავაჟღერებთ ექსკლუზივის სახით არ დაიდარდოს ტალღაზე. და ვისაკუთნის არანჟირება, არის თორე ცოცხალი ინსტრუმენტები, რომ სტუდიაში ჩაიწერა და ნუ ის რომ სატელევიზიო პრემიერა უკვე იყო მერიკო კარტოზიას და ეს უკვე აღნიშნეთ. მოკლედ სიმღერა დაიწყება აქედან, ტექსტი და მუსიკა ჩემია, რა თქმა უნდა, მე მეკუთვნის არანჟირება სასაკო ჩიტაშვილის. ძალიან დიდი მადლობა მითა გადავუხადო, ისევ და ისევ და მოვიკითხო, დიდი სიყვარულით, პატივისცემით. ძალიან კარგი ძვირფასი ადამიანია, როგორც ხმის რეჟისორი, რა თქმა უნდა, და ისე მეგობრობაში ვიძახი, ძალიან კარგი ადამიანია და მოვიკითხავ, მაგის დამსახურება დიდია ამ სიმღერაში. ხო, ცოცხალი, ხო, ზაზას გაკეთებული არა, ეხა ცოცხალი ინსტრუმენტი რამეზეთი არა. კარგი, და ახალ სიმღერებზე სორიოდე სიტყვით, მე ვიცი რომ შენთვის ერთგვარი ეს იყო კოვიდი, ერთი ომი, შეიცვალა მეორე ომი უკრაინაში და შენ ყოველთვის ახალი სიმღერებით ებრძვი, ასე ვთქვა, აი ამ დეპრესიულ მომენტებს, რაც ჩვენს გარშემო ხდება და არის თუ არა შენ შემოქმედებაში იგივე სიახლეები და ახალი სიმღერები, რომელიც სიახლეები იქნება. თუმცა რა თქვა, ისეთი შემართებით, როგორც მაშინ არა, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე ძალიან ნერვიულობ, განვიცდი დღესდღეობით, რაც ხდება, ისევ და ისევ დიდება უკრაინას და რა ვიცი, ჩვენს გმირებს და ყველა მინდა რომ კარგად იყოს და მშვიდობა იყოს, სოლიდარობას უცხადებ. და აქედან გამომდინარე, აი არ მაქვს ის შემართებული ხასიათები. კი, წერს სიმღერას რაღაც ჩვეულებრივად, ჩემი ცხოვრების სიმას მიუყვები და როგორც ცხოვრობ, რასაც საქმიანობ, კი, ჩემი საქმიანობა, ჩემ ხო. Ну, ეხა შეიძლება ძალიანაც არ მემღერებოდე, არის ხოლმე რაღაც ეს ის რო აი რა გემღერება. Ну, შეიძლება მე არ მემღერება და არ გემღერება ჩვენ, მაგრამ იცით რა, მინდა აღნიშნო, რომ ეს ჩვენი სამსახურია, ჩემი სამსახურია ეს, ჩემი სიმღერა. Да, амитом არ მემღერება შეიძლება, მაგრამ მღერი, იმიტომ რომ მე აქედან ბარსებობ.
მეც და ყველა მომღერალი ვფიქრობ ასე. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, მე მინდა წარმატებები გისურვო და სლავა უკრაინი, მშვიდობა უკრაინას, დიდება უკრაინას და მადლობა რომ ეს გესტუმრე და აი ამ ახალ სიმღერას თავისთავად გზას დაულოცავ და ბევრ წარმატებებს უსურვებ ჩვენს ეთერს გულისხმობ, იმიტომ რომ ინტერნეტში ვიცი რომ ხალხს უკვე უყვარს და დიდი მადლობა თაკო თქვენ რადიო არ დაიდარდოს თელ ჯგუფს დიდი მადლობა მიდა გადაგიხადოთ. ძალიან მიყვარს აქ როცა ვარ სტუმრად და ბედნიერად გრძნობ ხოლმე თავს, მიყვარხართ და მინდა ისევ და ისევ მოვიკითხოთ ჩემი მსმენელი, ჩემი ერთგული მსმენელი, დიდი მადლობა გადავუხადო სიყვარულისთვის, აი ამ დაფასებისთვის და მოვიკითხავ ყველას და ისევ და ისევ. სლავა უკრაინა.